დაბლა დაიჭირეთ და დასხიდეთ. წამოვნახოთ. აი აქ მოხვდა ორი, პირველი რო ვესროლე. მერე სამიზე რო ჩამოვარდა, მოვედი გავასწორე, მერე აქ მომიხდა თორე სამივე რომ მიმოყოლებინა, დაცილება არის 1 სანტიმეტრი. გლოკს უწერია, რომ ყურადღება 30 კი არა, 300,000 გასროლას გავაკეთებო. 300,000 გასროლა არის 300 სულ რო ლარად იშოვნოთ, თვითონ ტყვია 300,000 მარტო ლარი უნდა იშოვნოთ. და დარწმუნებულად მთელი ცხოვრება ამას ვერ ისვრით 300,000 ტყვიას. რესურსი გაუღო, მაგრამ და კიდე ერთადერთი იარაღი რომელიც წყალქვეშ ისვრის. შეგიძლია ჩაყო წყალქვეშ და გაისროლოთ და გაისვრის და იარაღი არაფერთ ლულა არ გაეხევა. ამიტომაც ვიძახი, მსოფლიოში საუკეთესო იარაღები. პისტოლეტ.